უკვდავი კაცი. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ცოლქმარი და ჰყავდათ ერთადერთი ვაჟი. ბიჭი ჩაულებრივ იზრდებოდა და თანდათანობით ცხოვრების ავკარგსაც ეცნობოდა. მოზარდობისას რამდენიმე ადამიანის სიკვდილს შეესწრო და ამან ძალიან დააფიქრა. ბიჭოს ბოლოს თუ აუცილებლად მოგვდები, მას სიცოცხლეს რაღამ ადლი უნდა ჰქონდეს. თქვა გულში და გადაწყვიტა. ისეთ ადგილას უნდა წავიდე, სადაც არ მოგვდები და სულ ასე ჯეილად და ჯამთელად ვიქნებიო. დედმამამ ბევრი უშალა. ნუ წახვალ, ჩვენო იმედო და თვალისჩინო. რა უყოთ, თავისწილად კაცს სიკვდილიც უნდა. უსიკვდილოდ არ სიცოცხლეს აქვს ფასიო. მაგრამ ბიჭმა არ დაიშალა. ერთჩვენიერ დღეს აიკრა გუდა ნაბადი, გადაკოცნა თვალწრემლიანი მშობლები და გზას გაუდგა. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, ბოლოს ერთ ტრიალ მინდორში გავიდა. მინდორის შუაში ერთი ირემი იდგა და რქები ცისთვის ჰქონდა მიბჯენილი. სად მიხვალ, ჭაბუკო, საით გაგიწევია? კითხა ირემმა. უკვდავ უბერებელ ადგილზე მივდივარ. სადაც არ დაუბერდები და არც სიკვდილი გამეკარება. მოდი ჩემთან დარჩი, უთხრა ირემმა. ამაზე დიდ ხანს სხვაგან ვერ იცოცხლებ. მაინც რამდენ ხანს ვიცოცხლებ? კითხა ბიჭმა. აი ამ თვალუწვდენ მინდორს ხომ ხედავ, უთხრა ირემმა. სანამ სულ არ გაივსება ჩემი დაცვენილი რქებით, მანამდე მეცა და შენს ცოცხლები ვიქნებით. მერე მაინც ხომ დავიხოცებით? კითხა ბიჭმა. რა თქმა უნდა, მიუგო ირემმა. ყველას საბოლოო ხვედრის სიკვდილია. არა, უთხრა ბიჭმა, მე მუდმივი სიცოცხლე და უკვდავება მინდა. და ისევ გაუდგა გზას. იარა და ერთ უღრან ტყეში შევიდა. ხის წვერზე ერთი ყვავი იჯდა. დაინახა ბიჭი და ჩამოსძახა. ჭაბუკო, შორიგზის მგზავრი ჩანხარდა, საით გაგიწევია? ისეთი ადგილი უნდა მოუნახო, სადაც სიკვდილი ვერ მომწუდება და სამუდამოდ უკვდავ უბერებელი ვიქნები. მაშინ დარჩი ჩემთან, უთხრა ყვავმა. აი ხომ ხედავ, ამ უკიდეგანო ტყეს, სანამ თლიანად არ გავავსებ, ჩემი ბუმბულით ორივენი ცოცხლები ვიქნებით. ბოლოს ხომ მაინც დავიხოცებით, კითხა ბიჭმა. რა თქმა უნდა, უთხრა ყვავმა. ბოლოს სიკვდილი ყველას გვიწერია. არა, უთხრა ბიჭმა. მე მხოლოდ იქ დავრჩები, სადაც უკვდავ უბერებელი ვიქნები. და გაუდგა ისევ გზას. იარა, ბევრი იარა თუ ცოტა, ბოლოს ერთ ჭალაში გავიდა. ჭალაში უზარმაზარი წნორი იდგა. წნორმა ჰკითხა: საიდან მოხვალ, ჭაბუკო, ან საით გაგიწევია? უკვდავ უბერებელ მხარეში მივდივარ, სადაც არც დაუბერდები და არც მოკვდები. წნორმაც იგივე ურჩია. დარჩი ჩემთან, სანამ მე ვიქნები შენ სიცოცხლებ. აი ამ ჭალას ხომ ხედავ, სანამ ჩემი ამონაყარი ყლორტებით არ გავავსებ, არ მოკვდები. ბოლოს ხომ მაინც უნდა მოკვდე? კითხა ბიჭმა. ბოლოს რა თქმა უნდა, ყველანი სიკვდილის შვილები ვართ. არა, უთხრა ბიჭმა, მე მუდმივი სიცოცხლე მინდა და სანამ არ მივაგნებ ისეთ ადგილს არ მოვიშვენებ და გაუდგა გზას. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, ერთ დღეს გზაზე მეურმეებს წამოეწია. სად მიხვალ, ჭაბუკო, ასე გაჩქარებული? კითხეს მეურმეებმა. ისეთ ადგილს ვეძებ, სადაც სიკვდილი არ არსებობს და მუდმივი სიცოცხლეს უფევს, მიუგო ბიჭმა. წამოყვევი და ეგეთ ადგილს ჩვენ გაჩვენებთ, უთხრეს მეურმეებმა. გაჰყვა ბიჭი მეურმეებს. ატარეს მეურმეებმა, ატარეს და ერთ ბროლის კოშკთან მიიყვანეს. მეურმეებმა უთხრეს: ამ კოშკში ერთი უკვდავ უბერებელი მზეთუნახავი ქალია. მიდი მასთან და თუ მიგიღო, შენს უკვდავი გახდები. ბიჭი გამოიმშვიდება მეურმეებს, მივიდა კოშკთან. დაჯდა ფანჯრის ძირას და გათენებას დაუწყულოდინი. გათენდა დილა. გამოიხედა მზეთუნახავმა ფანჯრიდან. დაინახა ბიჭი და ჰკითხა: ვინ ახარ, ან ჩემს კოშკთან რასაზე ხარ? უკვდავ უბერებელ ადგილს ვეძებ. მინდა სულ ახალგაზრდა ვიყო და ვერც სიკვდილი მომეკაროს. Თუ მუდმივად ჩემთან დარჩები და წასვლას არ მოინდომებ, არც ფერი შეგეცვლება, არც ჯანი და უკვდავით იქნები, უთხრა ქალმა. ბიჭს ძალიან გაუხარდა და მიუგო. ოღონდ ეგ მეღირსოს და აქედან ფეხსაც არ მოვიცვლი. აიყვანა ქალმა კოშკში და დაიწყეს ერთად ცხოვრება. გავიდა ასეული წლები, გავიდა საუკუნეები, ათეული, ოცეული და ბიჭს არც იბერე მიხკარებია, არც სიკვდილი არის ისეთივე, როგორც პირველ დღეს მოვიდა. ბიჭი ჯერ მაყოფილი იყო, გემრიელი სასმელ-საჭმელი და მოსვენება არ აკლდა. გვერდით მზეთუნახავი ქალი ჰყავდა და თავს ბედნიერად თვლიდა. მაგრამ თანდათან ყველაფერი მობეზრდა. ისევ თავისი მიწაწყალი მოენატრა და სულ უფრო მოიწინა. ბოლოს ვეღარ გაუძლო ნაღვას და ქალს უთხრა: ჩემი მიწაწყალი ნაცნობი ადგილები მომენატრა, უნდა წავიდე და ვნახო. ნუ წახვალ, თორემ უკან ვეღარ დაბრუნდები, უჩია ქალმა. მაგრამ ბიჭმა არ დაუჯერა და წამოვიდა. მოვიდა იმ ჭალაში, სადაც წნორი იდგა. ჭალა სულ გადაბერებული წნორებით იყო მოფენილი, მაგრამ ის წნორი აღარსად ჩანდა. წამოვიდა და მივიდა იმ ტყეში, სადაც ყვავი ნახა. ყვავი აღარსად იყო და იმისი ბუმბულიც მიწას შეეჭამა. ასეთივე სურათი დახვდა ტრიალ მინდორშიც. აღარც ირემი იყო და აღარც მისი დაცვენილი რქები. მინდორს ღიჭი და ბუჩქნარი მოსდებოდა და ქვეწარმავლებით ავსებულიყო. გამოცდა ბიჭი მინდორსაც იარა და თავის სოფელს მიაღწია. მაგრამ სადღა იყო სოფელი, ან ნასახლარი. უცვლოდ მხოლოდ სოფლის თავს სიგრძივ გაწოლილი სერი დარჩენილიყო. სოფლის ადგილას კი ქალაქი გაშენებულიყო. ქუჩებში აუარებელი ხალხი გაშლილიყო. და ერთი ხმაური და ჟრიამული გაუდიოდათ. მაგრამ რა ხალხი იყო ბიჭს რომ ახსოვდა. იმ ხალხს აღარაფრით გავდნენ. არც სახით, არც ჩაცმით და არც ყოფაქცებით. თავის მხრივ არც იმ ხალხს ენახა ბიჭისნაირი ადამიანი და გაკვირვებით უყურებდნენ. ბიჭი გაერია ხალხში და გამოესაუბრა, მაგრამ ყველა ისე მოერიდა როგორც ჭირიანს და ვერც ნაუბარი ვისმეს გააგებინა. უკან დაბრუნება მოინდომა, მაგრამ გზა ვეღარ გაიგნო. დგას ბიჭი გაუგნებული და აღარ იცის რა ქნას. ძველი და ახალი მოგონება და სინამდვილე თავში აერია და მარტოობისგან თავზარი დაეცა. ახლაღა მიხვდა ბიჭი, რომ უკვდავება დიდი სიკეთე არ ყოფილა. უცბად დაიჩოკა და მეც შეეხვეწა. მერთო, ოღონდ მომკალი, ჩემი სული მიებარე და საიქიოშიც შენი მლოცველი ვიქნები. ხმეთმა უსმინა ვედრება, გამოუგზავნა თავარ ანგელოზი გაბრიელი და სული ამოხადა. ასე დაასრულა უკვდავების მაძიებელმა კაცმა თავისი სიცოცხლე. ნატურა აუხდა, მაგრამ ნანატრი საბოლოოდ ისევ სანალებელი გაუხდა. ჭირი იქა, ხინი აქა. Katoika, Quili Aka.